აი ხა ჟურნალისტებს და მედიაზე რო არის საუბარი. ესე იგი უყურებ კაცო ამ პირველ არხს. პირველ არხს უყურებ მარტო ფეხბურთის დროს და აი ხა რო ამბობენ რეიტინგი იმედს და პირველ არხს იცით როდის აქვს? რაღაცა სერიალები რო გადის და ფეხბურთი და რაგბი რო გადის. თორე მეტი აბა ეხა რა უნდა უყურო იქ ერთი გეკითხებით თქვენ. და აი ხა ვაჩვენოთ ერთი სურათი. აი ხლა ამ სურათზე თქვენ ხედავთ, ეს არის იუმორისტული რაღაცა გადაცემის წამყვანები და ერთ-ერთი აი შუაში ვინც არის, ეს არის ირაკლი კაკაბაძე, ასევე აი ამ ჯგუფის წევრი. ბიჭო, ესე იგი, ეს ხალხი ეხა დგანან აქციაზე, გესმით თქვენ? აქციაზე იქნენ დღე და ღამე. ჩვენც აქა ვართ, ეგ ლოზუნგი იყო და დღე და ღამე იქ იყვნენ. ხელფასი რამდენია? ერთი წამით და მერე ეს კონტრაქტი ამოეწურათ, კი არ გაუშვიათ, კონტრაქტი ამოეწურათ, როგორც მე ვიცი. და ამიტომ დაიხურა გადაცემა. დღეს იმ დღეს გავხედე, ესე იგი ეს კაცი, ჩავთე ეს ანონსები მიდის ამ პირველ არხზე და აგერ შეხედეთ ეხლა ახალი გადაცემა. მარტივი ლოგიკა ვაჩვენოთ აგერ. მისცეს საავტორო გადაცემა. თქვენ შემთხვევით ხო არ გაჟრიალებთ. კაცი იდგა ანტისახელისუფლებო აქციებზე და ხელი გავიგე რომ ყველას აქვს გამოხატვის თავისუფლება, მაგრამ ეს პირველი არხი ხო არის სახელმწიფო არხი. ეს კაცი, ესე იგი, დააწინაურეთ თქვენ, ადრე მიყავდა ოთხ კაცს გადაცემა, ეხლა მეტ ფულს აიღებს უფრო, იმიტომ რომ ერთია თვითონ წამყვანი, მარტივი ლოგიკა კვირას გადის ცხვრის ნახევარ. მე მაინტერესებს ამ ხელისუფლებას მინდა მივმართო. მანდა მაინც უნდა გაგინოთ, რომ ჩვენ რაღაცნაირად ყურადღება მოგვაქციოთ და დაგვაფასოთ. ხალხი აგერ აქციებზე იყო, თქვენ ჩამოგდებას გეგმავდა და გადაცემებს უკეთებდა. ჩვენ ესე იგი გვხურავთ? ჩვენ ესე იგი გვიკეთებთ იმას, რომ რაღაცნაირად აი ბორბალში რომ იმას შეუდებ, რა ქვია, რაღაცა ჯოხს. გაგიჟდები რა. არაფერი არ არის გასაგიჟებელი, კაცო. აი ეს რო არის, ის ქალი რო არის, რა ქვია, ის ზაუტაშვილი, ქალბატონი ზაუტაშვილი, ის ყიზილბაში. ხო, ყიზილბაში სიტყვა-სიტყვით ნიშნავს წითელ თავიანს. თავწითელას. ხო და ქალბატონი ნინო ზაუტაშვილი არის ყიზილბაში, იმიტომ რომ თავი აქვს წითელი, წითლად აქვს შეღებილი. აქედან გამომდინარე სიტყვა-სიტყვით ის არის ყიზილბაში და მერე ეხა მისი სულიერებიდან და მისი აზროვნების სტილიდან გამომდინარე, ქალბატონი ყიზილბაში კი არა, ქალბატონი ნინო ზაუტაშვილი მართლა არის ყიზილბაში, იმიტომ რომ არის აი ამ გაქანებული სექტანტების მხარეს. ის სულელი რო არის, ის სავანელი. ქალს გავს თუ კაცს, რო ვერ გაიგებ, რეჟისორი რო არის. ხო. აი ესე იგი, აი იმისი პირდაპირი ესე იგი რაღაცნაირად რიმეიკია, რო ვიტყვი, როგორც ცოტა ოდნავ გაშალაშინებული რა. ხო და ხელფასი მან ჰქონდა, როგორც მე ვიცი, 25,000 ლარი პირველ არხზე. და TV პირველზე გადავიდა ეხლა და იქ რამდენი აქვს არ ვიცი რა. ისე TV პირველზე 55,000 ლარები აქვთ იმ თოქ-შოუების ხელმძღვანელებს. მამუკა მათ უხვად აფინანსებს. ხო, იმიტომაც არის, რომ ეხლა ჩვენ ასე გამეტებით გვებრძვიან. ასე რომ აქ გასაკვირი არაფერი არ არის, მე არ მიკვირს ეს ყველაფერი რაც ხდება. ანუ ეხლა რა ხდება, იცით? ეს არ არის ერთჯერადი ფაქტები, მეგობრებო. ეხლა აი რო ხელისუფლების და ქვეყნის წინააღმდეგ მებრძოლი ხალხი წინაურდება. ესე იგი, ერთ-ერთი ეს მთავარი არხი ხო დაიხურა. უმუშევრად არავინ არ რჩება იქ. აგერ ერთი ჟურნალისტი ყავდათ, ჟანა აკოფაშვილი. მთავარ არხზე. აი შეგახსენებთ ერთი რა სიუჟეტებს აკეთებდა ეს ქალბატონი მთავარ არხზე. რჩება ჟანა აკოფაშვილი ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში და გვეტყვის როგორ არის დაზარალებულთა მდგომარეობა. დიახ, სპეცრაზმელების მიერ სასტიკად ნაცემი ახალგაზრდების ერთმა ნაწილმა ცოტა ხნის წინ დატოვა ინგოროყვას კლინიკა, ნაწილი კი კვლავ რჩება და აგრძელებს შესაბამის სამედიცინო მკურნალობას. ახალგაზრდები აქციის მონაწილეები, რომლებიც ქუჩაში იდგნენ და ქვეყნის ევროპულ მომავალს იცავდნენ, ჩვენთან დეტალურად იხსენებენ იმ სისასტიკესა და ძალადობაზე დეტალებს, რომლებიც გამოიჩინეს შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებმა მათ წინააღმდეგ. ყველა მათგანი არის სასტიკად ნაცემი და ეს კარგად ეტყობათ ფიზიკურადაც, ყველა მათგანს აღინიშნება სისხლნაჟღენთები და მრავლობითი დაზიანებები როგორც სახის, ასევე სხეულის არეში. თითქმის ყველა, ვინც კი მკურნალობას გადიოდა ან გადის კლინიკაში, ყველას აქვს ტვინის შერყევა და ასევე მრავლობითი მოტეხილობები, უფრო კონკრეტულად ცხვირისა და ყბის მოტეხილობების სახით. ისინი ჩვენთან საუბარში იხსენებენ, რომ თითოეულ დაკავებულს დაახლოებით 10-მდე სპეცრაზმელი უსწორდებოდა. როგორც თავად ყვებიან, ძალადობას ადგილი ჰქონდა უშუალოდ როგორც დაკავების მომენტში, ასევე პოლიციის ავტომობილშიც და როგორც თავად ამბობენ, ასევე ძალადობის პროცესში სამართალდამცავები ერთმანეთს ენაცვლებოდნენ. ამ დრომდე სტაბილურად მძიმეა 21 წლის ალექსანდრე თირქიას ჯანმრთელობის მდგომარეობა, რომელსაც გუშინწინდელ საპროტესტო აქციაზე შუბლის არეში გაზის კაფსულა მოხვდა. ექიმის განმარტებით, რომელიც ცოტა ხნის წინ გამოვიდა და მედიასთან კომენტარი გააკეთა, გუშინდელი შემდეგ პაციენტის ჯანმრთელობის მდგომარეობა თითქმის უცვლელია. 21 წლის ბიჭი ინგოროყვას კლინიკის რეანიმაციულ განყოფილებაში კვლავ მართვის სუნთქვაზე იმყოფება. სასტიკად ნაცემ ახალგაზრდებთან ერთად კლინიკაში მოთავსებულები არიან მედიის წარმომადგენლებიც. გუშინდელ საპროტესტო აქციაზე დაშავდა ტელეკომპანია ფორმულას ოპერატორი თედო ქვაჩახია. მას ტვინის შერყევა აქვს და მედიკოსები ამ დროისთვის მას შესაბამის სამედიცინო დახმარებას უტარებენ. გუშინდელ ეხლა ეს ქალბატონი გადმოგცემს იმ დრამატულობით ამ ფაქტს, ახლა ეს რატო წარმოგიდგენ, რომ გაგახსენდეთ ვინ არის. ერთი სიტყვა არ არის ეს, რომ ეს ახალგაზრდები რას აკეთებდნენ, რომ როგორ ისროდნენ პარლამენტის მიმართულებით და აგრეთვე პოლიცია არ არის კიდე ის ორგანიზაცია, როდესაც ვიღაცა მის მიმართ გაისვრის და ეს მდუმარებით შეხვდება. აი ეს ქალბატონი მთავარ არხზე რო იყო, დღეს არის რუსთავი ორზე მეგობრებო, სამთავრობო არხზე. მე ვეკითხები, პირველ არხზე აგერ ეს კაკაბაძე დააწინაურეს იმის გამო, რომ აქციებზე იდგა. ეს ჟანა აკოფაშვილი გადმოიყვანეს იმაზე, რა ქვია, რუსთავი ორზე და კაი ხელფასიც ექნება. მე მაინტერესებს, ვინც ამ მედია პოლიტიკას აწარმოებს ხელისუფლების. თქვენ ვერ გავიგეთ, რას ეუბნებით თქვენ მედიის წარმომადგენლებს, ესე იგი, რომ ვინც კი ხელისუფლებას აგინებს ლანძღას, არც ერთი არ დარჩება უმუშევარი, ხოლო ვინც არის იმ სამართლიან სწორ ეროვნულ პოზიციაზე, რომელზეც უნდა იყოს, ისინი უნდა ჩაირეცხონ მარეგულირებელი კომისიიდან.